ჩემ ფლაზე ყველა 1 2 2 როდესაც შემოვდივარ ბაზაზე ჩემი ყოველდღიური ცხოვრება იწყება ფორმით. როდესაც ფორმას მოვიგებ უკვე მემზადებით შემდეგი დღის წესრიგისთვის, რაც ყოველ დღე არის გაწერილი. ეს მოიცავს როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ დავალებებს. ჩემთვის აქ ყოფნას დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან ჩემი ბავშვობის სურვილი ავიხდინა და ჩავიცვი ფორმა. პირველი დღე რთული იყო, რადგან არაფერი არ გამეგებოდა სამხედრო ცხოვრების შესახებ, მაგრამ აქ ყოფი ჯარისკაცები დამეხმარენ, თუ როგორ უნდა მოქცეულიყავი, რა დროს რა უნდა გამეკეთებინა. ხოლო რაც შეეხება აღჭურვილობას, იარაღთან მქონდა თავიდან პრობლემა, შეგუების პრობლემა კარანტინიდან, ვიზიტიდან მოყოლებული. მაგრამ დროთა განმავლობაში ეს იარაღთან მოპყრობაც აღმოფხვრა და გენად აღარ ვარ შეგუებული.